ესთან დაკავშირებით გავაკეთებთ განმარტებას და გეტყვით, რომ გამოძიება იწყება იმ ინფორმაციის და შეტყობინების საფუძველზე, რომელიც არის შემოსული სამართალდამცავ ორგანოებში, და თუ კი გამოძიების პროცესში გამოიკვეთება საქმის სხვა ფაქტობრივი გარემოებები და სახეზე გვექნება სხვა დანაშაულის ნიშნები, მოხდება ქმედების გადაკვალიფიცირება და სხვა მუხლით დაკვალიფიცირება. ამ დროისათვის ხდება სხვადასხვა საგამოძიებო ვერსიების შემოწმება და წინასწარ რაიმე დასკვნების გაკეთება, რომ სახეზე გვაქვს თვითკვლელობა, მკვლელობა ან უბედური შემთხვევა, არის ნაადრევი. საგამოძიებო ჯგუფი ძალიან აქტიურად მუშაობს. ამ დროისთვის ჩატარებულია უკვე არაერთი საგამოძიებო მოქმედება, მათ შორის ეროსი კიწმარიშვილის ძმის მონაწილეობით ჩატარდა შემთხვევის ადგილის დათვალიერება. ამოღებული არის ცეცხლსასროლი იარაღი, გასროლილი მასრა და იარაღის მჭიდში მოთავსებული ვაზნები, დანიშნული არის ექსპერტიზები, დაკითხული არის არაერთი მოწმე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ წუთებში ხდება ამოღებული ვიდეომასალის გაშიფრა საგამოძიებო ორგანოში, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარებაში მონაწილეობას მიიღებს თვითონ ეროსი კიწმარიშვილის ოჯახის წევრების მოთხოვნით დამოუკიდებელი ექსპერტი მაია ნიკოლაიშვილი, რომელსაც პროკურატურა მისცემს ყველა საშუალებას, რათა მან სრულყოფილად მიიღოს მონაწილეობა ამ ექსპერტიზაში და მას გადაეცემა საქმის მასალების ყველა ასლი.